შუა საუკუნეები ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ბნელი და სასტიკი პერიოდი იყო. ეკლესიებიდან, რომლებიც ადამიანის ძვლებით იყო აშენებული, დღემდე აუხსნელ უცნაურ მოვლენებამდე. შემომიერთით, როცა გავხსნით შუა საუკუნეების ერთ-ერთ ყველაზე ბნელ საიდუმლოებებსა და ყველაზე შემაძრწუნებელ აღმოჩენებს. სანამ დავიწყებთ, გთხოვთ მოიწონეთ და გამოიწერეთ ეს ვიდეო. ეს ჩვენთვის კონტენტის შემქმნელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გმადლობთ. ეხლა დავიწყოთ. ცეკვის ჭირის საფრანგეთში. 1518 წლის 15 ივლისს ქალის სახელად პრაუ ტროფია მოულოდნელად დაიწყო ცეკვა სტრასბურგის ერთ-ერთ ქუჩაზე. არ იყო მუსიკა, არ იყო დღესასწაული და არც აშკარა მიზეზი. ის ცეკვავდა რამდენიმე საათის განმავლობაში, შემდეგ კი მთელი ღამე. მეორე დღესაც კი ის კვლავ არ გაჩერებულა. ერთი კვირის შემდეგ მას უკვე 30-ზე მეტი ადამიანი შეუერთდა. აგვისტოსთვის ეს რიცხვი კიდევ გაიზარდა. თითქმის 400 მამაკაცი, ქალი და ბავშვი შეუჩერებლად ცეკვავდნენ ქუჩებში. ბევრს ფეხებზე ჭრილობები გაუჩნდა, ზოგი კი გადაღლილობის გამო დაეცა. იმ დროის ჩანაწერების მიხედვით ზოგიერთი ადამიანი ინსულტის ან გულის უკმარისობის გამო გარდაიცვალა. რაც უფრო უცნაურია, ხელისუფლებამ ისინი არ შეაჩერა. ამის ნაცვლად ქალაქის საბჭო თვლიდა, რომ მსხვერპლებს უბრალოდ ცეკვით უნდა გამოეთქვათ თავიანთი ავადმყოფობა. მათ სცენაც კი ააშენეს და მუსიკოსების დაიქირავეს, რათა მოცეკვავეებისთვის დაეკრათ, მაგრამ ეს არ დაეხმარა. უცნაური ეპიდემია თითქმის 2 თვის განმავლობაში გაგრძელდა, სანამ ნელ-ნელა არ გაქრა. რემდე ზუსტი ახსნა თუ რატომ მოხდა ეს ჯერ კიდევ არ არსებობს. ზოგი ამბობს, რომ ეს მარცვლებში არსებული სოკოს გამო მოხდა, ხოლო სხვები მიიჩნევენ, რომ ეს მასობრივი ფსიქოლოგიური ფენომენია, რომელიც იმ დროის რეგიონში გავრცელებულმა ლმა შიმშილმა, ავადმყოფობამ და შიშმა გაამწვავა. 5-ზე მეტი საუკუნე გავიდა, მაგრამ ეს კვლავ რჩება ერთ-ერთ ყველაზე უცნაურ საიდუმლოდ ევროპის ისტორიაში. შუა საუკუნეების ცხოველთა სასამართლოები. მე-13 და მე-18 საუკუნეებს შორის ევროპაში არსებობდა უცნაური ტრადიცია. ცხოველების წინააღმდეგ სასამართლოს არჩელის შეტანა და ეს არც ხუმრობა იყო და არც სიმბოლური რიტუალი. არსებობდა ნამდვილი სასამართლოები, მოსამართლეები, ადვოკატები, მოწმეები და ოფიციალური განაჩენები. 1386 წელს ნორმანდიაში ერთი ღორი გაასამართლეს ბავშვის მიმართ თავდასხმისთვის. მას საკუთარი ადვოკატიც კი დაუნიშნეს, სანამ საბოლოო განაჩენს გამოუტანდნენ. 1587 წელს კი საფრანგეთში ერთმა საზოგადოებამ სარჩელი შეიტანა ხოჭოების წინააღმდეგ, რომლებიც მათ ვენახებს ანადგურებდნენ. საქმე 8 თვეს გაგრძელდა და მწერებსაც კი ჰყავდათ ადვოკატი. ერთ-ერთი უჩვეულო საქმე მოხდა ბაზელში, შვეიცარიაში, 1464 წელს. ერთ მამალს სასამართლო მიუსაჯეს, რადგან თითქოს და კვერცხი დადო. იმ დროის რწმენით მამლის კვერცხიდან შეიძლებოდა გაჩენილიყო ურჩხული, რომელსაც ბაზილისკი ეწოდებოდა. თანამედროვე თვალსაზრისით ეს სასაცილოდ ჟღერს, მაგრამ შუა საუკუნეების ადამიანებისთვის კანონი სამყაროს ღვთაებრივი წესრიგის ნაწილი იყო. ისინი სწამდათ, რომ ყველა არსება ღმერთის კანონქვეშ იმყოფებოდა და შეეძლოთ პასუხი ეგოთ თავიანთი ქმედებებისთვის. მათთვის უფრო საშიში იყო მიზეზის გარეშე სამყაროს იდეა, ვიდრე ცხოველის გასამართლება. ჯადოქრის ბოთლები. 200-ზე მეტი უცნაური ბოთლი აღმოაჩინეს ინგლისის ძველი სახლების ბუხრებში, კარებებთან და კედლებში. პირველი შეხედვით ისინი უბრალოდ უჩვეულო ბოთლებია, მაგრამ როდესაც არქეოლოგებმა ზოგიერთი მათგანი გახსნეს, შიგნით შემზარავი შიგთავსი აღმოაჩინეს. დამახინჯებული ლუსტნები, ადამიანის თმა, მოჭრილი ფრჩხილები და ადამიანური შარდიც კი. ამას ეძახიან ჯადოქრის ბოთლებს. იმ დროის რწმენით ეს ბოთლები დაცვას წარმოადგენდა ჯადოქრებისა და წევლის წინააღმდეგ. შარდი კი წარმოადგენდა იმ ადამიანს, რომელსაც წევლიდნენ. ნემსები და ლურსნები კი ითვლებოდა, რომ ისინი იჭერდნენ წყევლას, სანამ ის მსხვერპლს მიუახლოვდებოდა. ზოგ ბოთლში აღმოაჩინეს პატარა გული, რომელიც დამზადებული იყო ქსოვილისგან ან ტყავისგან და ნემსებით იყო დაჭყლეტილი. ეს ითვლებოდა თავად ჯადოქრის სიმბოლოდ და მასზე მიყენებული ტკივილი, როგორც სჯეროდათ, აიძულა და მას წელვა მოეხსნა. 2004 წელს მკვლევრებმა გამოიკულიეს გრინვიჩში ნაპოვნი ჯადოქრის ბოთლი, რომელიც 300 წელზე მეტის იყო. მის შიგნით აღმოაჩინეს ადამიანის შარდი, ლუსმნები, ნემსები და 10 ცალი ფრჩხილი. გასაოცარია, რომ მკვლევრებმა ისიც კი დაადგინეს, რომ ადამიანი, რომელმაც ბოთლში შარდი ჩაასხა, მწეველი იყო, რადგან ნიკოტინის კვალი დარჩა შარდში. დღემდე არქეოლოგები კვლავაც პოულობენ ჯადოსნურ ბოთლებს ძველი შენობების ქვეშ. იმ დროსაც არ არსებობდა თანამედროვე მეცნიერება, უმეტეს დაავადებაზე არ იყო მედიკამენტები და ყოველდღიური ცხოვრება სავსე იყო საფრთხეებით. ჯადოქრობაზე რწმენა ისეთივე რეალური ჩანდა, როგორც ყველაფერი გარშემო.
ალბათ ეს არის ამ ამბის ყველაზე შემაძრწუნებელი ნაწილი. საკითხი არ არის იმაში, მუშაობდნენ თუ არა ჯადოსნური ბოთლები. არამედ იმაში, რამდენი ადამიანი იყო დარწმუნებული, რომ მათ ეს ბოთლები სჭირდებოდათ გადარჩენისთვის. ანკორიტის საკანი, ინგლისი. ინგლისში რამდენიმე შუა საუკუნეების ეკლესიის რემონტის დროს აღმოაჩინეს პატარა ოთახები, რომლებიც დამალული იყო ეკლესიის სქელკედლებში. ამ ოთახებს კარი არ ჰქონდათ. მხოლოდ პატარა ფანჯარა ჰქონდა, რომელიც საკვების გასატარებლად იყო საკმარისი და ვიწრო ნაპრალი, რომელიც საკუთრავლისკენ იყო მიმართული. ამ ოთახებს ანკორიტის საკნებს უწოდებენ. აქ საკუთარი ნებით იკეტებოდნენ ზოგიერთის რელიგიური მამაკაცი და ქალი, რათა დარჩენილი ცხოვრება მარტო გაეტარებინათ. როდესაც ანკორიტი თავის საკანში შედის, ეპისკოპოსი სპეციალურ ცერემონიას ატარებს. ამაში შედის ლოცვები, რომლებიც ჩვეულებრივ გარდაცვლილთათვის იკითხება. ეკლესიის თვალში ეს ადამიანი უკვე მკვდარია სამყაროსთვის. ამის შემდეგ საკანი იკეტება და ის აღარასდროს გამოვა იქიდან. ვეღარასდროს ნახავს ცას. ვეღარავის შეეხება მას. ხანდახან ის ვეღარც რამდენიმე ნაბიჯით შორდება იმ ადგილს, სადაც დგას. საჭმელს მხოლოდ კედელში გაკეთებული პატარა ხვრელიდან აცუდიან. ამ ხვრელიდანვე ესმის მას წირვა და ხედავს საკურთხეველს. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ანკორიტი იყო ჯულიან ნორვიჩელი. 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ის თავის პატარა ოთახში დარჩა და წერდა წიგნს. ღვთაებრივი სიყვარულის გამოცხადებები, რომელიც ერთ-ერთი უძველესი ინგლისურენოვანი წიგნია და დაწერილია ქალის მიერ. როდესაც თანამედროვე რესტავრატორებმა გახსნეს ზოგიერთი სელა, მათ იქ ჯერ კიდევ ნახეს კვალი იმ ადამიანებისა, ვინც ოდესღაც იქ ცხოვრობდა. ქვაზე ნაკაცრები, პირადი ნივთების ნაწილები, ეს არ იყო ციხე, არც სასჯელი. ეს იყო სრულიად მარტო ცხოვრების გზა, რომელიც ადამიანებმა საკუთარი ნებით აირჩიეს, რადგან სჯეროდათ, რომ ღმერთთან უფრო დაახლოებას შეძლებდნენ, თუ მთელ სამყაროს მოშორდებოდნენ. ძულების ეკლესია. ჩეხეთის ქალაქ კუტნა-ხორაში არის პატარა სამლოცველო, რომელიც ცნობილია როგორც სედლეცის ოსუარი. პირველი შეხედვით ეს უბრალოდ ჩვეულებრივი ძველი შენობაა, რომელიც ძალიან გავს ევროპის სხვა მრავალ ისტორიულ ეკლესიას. მაგრამ როგორც კი შიგნით შეხვალთ, მაშინვე შეამჩნევთ, რომ აქ რაღაც უთრეუოა. კედლებზე განთავსებული დეკორაციები, ასევე ზოგიერთი სკულპტურა და სიმბოლოები, რომლებიც შიგნით ჩანს. ეს ყველაფერი ნამდვილი ადამიანის ძვლებისგან არის გაკეთებული, არა რეპლიკა, არა ძვლების მსგავსი დეკორაცია, არამედ რეალური ადამიანების ნაშთები, რომლებიც ოდესღაც ცხოვრობდნენ. ასობით წლის წინ დაახლოებით 40-დან 60,000-მდე ჩონჩხი იქნა გამოყენებული ამ კაპელაში. აქ ნახავთ თავის ქალებს, რომლებიც ფრთხილად არის ერთმანეთთან შერწყმული თაღებისა და დეკორაციების შესაქმნელად. ზოგიერთი სვეტი ძვლებით არის გარშემოდგმული და კაპელის შუაგულში ჩამოკიდებულია უზარმაზარი ჭაღი, რომელშიც ამბობენ თითქმის ყველა სახის ძვალი არის გამოყენებული, რაც კი ადამიანის სხეულში არსებობს. თანამედროვე სტუმრების უმეტესობისთვის ეს ხედი ჰორორ ფილმიდან ამოღებულ სცენას ჰგავს, მაგრამ უფრო გასაკვირი ის არის, რომ ეს ერთადერთი ასეთი ადგილი არ არის ევროპაში. პორტუგალიაში ევორას ქალაქში მდებარეობს ცნობილი ძვლების სამლოცველო. იქ ათასობით ჩონჩხი გამოიყენეს მთელი სამლოცველოს კედლებისა და სვეტების დასაფარად. შესასვლელის ზემოთ დაწერილია წარწერა, რომელიც მაშინვე იპყრობს სტუმრების ყურადღებას. ჩვენ, ვინც აქ ძვლებად ვართ, თქვენს გელოდებით. მარტივი წინადადებაა, მაგრამ ეს ასევე მკაცრი შეხსენებაა, რომ ვერავინ დაექცევა სიკვდილს. როგორ დაიწყო ეს უცნაური ტრადიცია? შუა საუკუნეებში ევროპის ბევრ ქალაქებსა და დაბებში მოსახლეობა სწრაფად იზრდებოდა. ამასთან ერთად ეკლესიის სასაფლაოებზე დაკრძალვების რაოდენობაც მატულობდა. შემდეგ მოვიდა ეპიდემიები, შიმშილი და ისეთი სცენები, როგორიც იყო შავი ჭირი, რომელმაც მილიონობით სიცოცხლე იმსხვერპლა. მალე ბევრი სასაფლაო გადაივსო. ადამიანებს ახალი დასაკრძალავებისთვის ადგილის გამოყოფა დასჭირდათ. ამიტომ ძველი ნეშტები ამოთხიგნენ, ასუფთავებდნენ და ძვლების საცავებში ან ოსუარიუმებში გადააქვთ. მაგრამ ზოგადლივას ეს ძვლები უბრალოდ არ ინახავდნენ. ამის ნაცვლად ისინი თავად ეკლესიის ნაწილად აქციეს. ფრთხილად ათხოვდნენ თავის ქალებსა და ძვლებს, რათა შეექმნათ დიზაინები, დეკორაციები და რელიგიური სიმბოლოები. მიუხედავად იმისა, რომ ეს თანამედროვე თვალსაზრისით საშიშად შეიძლება მოგოჩვენოს, ეს არ კეთდებოდა ხალხის შესაშინებლად. სინამდვილეში მისი მიზანი საპირისპირო იყო. ეს ტრადიცია დაფუძნებულია ქრისტიანობის ერთ მნიშვნელოვან კონცეფტზე, რომელსაც memento mori ეწოდება. ეს არის ლათინური ფრაზა, რომელიც შეგახსენებს: დაიმახსოვრე, რომ მოკვდები. მედიევალური პერიოდის ადამიანებისთვის სიკვდილზე ფიქრი არც უცნაურად და არც მორბიდულად ითვლებოდა. ეს რწმენის მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. ისინი მიიჩნევდნენ, რომ სიცოცხლის დროებითობის გახსენება ეხმარებოდა ადამიანს, რომ უფრო აზრიანად ეცხოვრა და ღმერთთან უფრო ახლოს ყოფილიყო.
ამიტომ სიკვდილს დამალვას კი არ ცდილობდნენ, არამედ პირდაპირ თვალწინ აყენებდნენ მას. ყოველ ჯერზე, როცა ეკლესიაში შედიოდნენ, ყოველ ლოცვაზე და ყოველ მესაზე, ეს ძულები ახსენებდნენ მათ, რომ ერთ-დღესაც ადამიანები, რომლებიც მათ გარშემო არიან, ერთ-დღესაც მათსავით გახდებიან. ალბათ სწორედ ამიტომაა, რომ ძულების ეკლესიებს დღემდე ასეთი ძლიერი გავლენა აქვთ. ყოველ წელს უამრავი ტურისტი სტუმრობს ამ ადგილებს. ბევრი მათგანი უბრალოდ ცნობის მოყვარეობით შედის. მაგრამ როცა შიგნით შედიან, ხშირად სიჩუმეში ჩერდებიან. რადგან ნელ-ნელა აცნობიერებენ, რომ რასაც უყურებენ, დეკორაცია არ არის. ეს უბრალოდ ხელოვნება არ არის. ეს ნამდვილი ადამიანები არიან. ადამიანები, რომლებიც ოდესღაც ცხოვრობდნენ, უყვარდათ, ოცნებობდნენ და ჩვენაირად ცხოვრობდნენ და მიუხედავად იმისა, რომ ასობით წელი გავიდა, ისინი მაინც იმ ეკლესიების ნაწილი რჩებიან. შვიდად განან, როგორც შეხსენება ერთი სიმართლისა, რომელიც არასდროს შეცვლილა. შეიძლება იმპერიები შეიცვალოს, შეიძლება სამეფოები გაქრეს და შეიძლება ისტორიიდან სახელებიც აიშალოს. მაგრამ იმ ადამიანებისთვის, ვინც აშენებდა ამ ძვლების ეკლესიებს, ერთი რამ ყველასთვის ნათელია, რომ ერთ დღეს ჩვენგან თითოეული წარსულის ნაწილი გახდება. და ეს არის ის გზავნილი, რომელსაც ათასობით თავის ქალა და ძვალი ამ სამლოცველოების კედლებიდან დღემდე ჩურჩულით გვაწვის. და მისი სახელი მომდინარეობს ფრანგული სიტყვიდან oublier, რაც ნიშნავს დავიწყებას. და სწორედ ეს არის მისი მიზანი. არა მხოლოდ ადამიანის დაპატიმრება, არამედ მისი წაშლა ადამიანთა მეხსიერებიდან. წლების განმავლობაში, როდესაც ევროპაში ძველ ციხესიმაგრეებს არემონტებდნენ და იკვლევდნენ, ხშირად პოულობდნენ უცნაურ ორმოებს, რომლებიც დამალული იყო კოშკების, დარბაზებისა და უძველესი შენობების საძირკვლების ქვეშ. პირველი შეხედვით ეს თითქოს შენობის ჩვეულებრივი ნაწილი ჩანს. მაგრამ როდესაც არქეოლოგები უფრო დეტალურად იკვლევდნენ მათ, მიხვდნენ, რომ ზოგიერთი შესაძლოა საიდუმლო საპრობილედ ყოფილიყო გამოყენებული. 2009 წელს ნოტინგემში, ინგლისში, რენოვატორებმა შუა საუკუნეების საიდუმლო საპრობილი აღმოაჩინეს. შენობის ქვეშ, რომელიც 600 წელზე მეტი ხნის განმავლობაში სასამართლოდ გამოიყენებოდა. ზოგიერთი ცნობით, აქ მოთავსებულ ადამიანებს შეიძლება უბრალოდ სიბნელეში ტოვებდნენ, გაქცევის ყოველგვარი იმედის გარეშე. ირლანდიაში ცნობილ ლიპის ციხესიმაგრეში აღმოაჩინეს მსგავსი ორმო. სხვა სასახლეებში ობლეტის იატაკი არათანაბარია და სავსეა ბასრი ქვებით. ეს არ იყო შექმნილი კომფორტისთვის. ეს გაკეთდა იმისთვის, რომ თითოეული საათი შიგნით ყოფნისა კიდევ უფრო რთული ყოფილიყო. წარმოიდგინე, რა სიგრძნობს ადამიანი, რომელიც ასეთ ადგილას ჩავარდა. სრული სიბნელე, ცივი ქვის კედლები, არანაირი გზა ამოსასვლელად და მხოლოდ პატარა ნაპრალი ზემოთ გაკავშირებს სამყაროსთან. როცა დღეები გადის, ალბათ ისევ გაიგონებს ზემოთ ადამიანების ნაბიჯების ხმას, საუბრებს, სიცოცხლის ხმას. მაგრამ არც ერთი მათგანი ვერ გხედავს და არც არავინ იცის, ცოცხალი ხარ თუ არა. თუმცა ზოგი ისტორიკოსი მიიჩნევს, რომ ყველა ის ადგილი, რასაც დღეს oubliets უწოდებენ, სინამდვილეში ციხედ არ გამოიყენებოდა. ზოგი შეიძლება ადრე წყლის საცავი, საწყობი, ან უბრალოდ სასახლის თავდაპირველი დიზაინის ნაწილი ყოფილიყო, რომელსაც მოგვიანებით უფრო ბნელი რეპუტაცია მიენიჭა. მაგრამ ერთი რამ უეჭველია. ამ ორმოებში ზოგან ნამდვილად ადამიანის ცვლები აღმოაჩინეს. და ეს საკმარისია იმისათვის, რომ ხალხს დაესვას კითხვა, რა მოხდა სინამდვილეში ამ ადგილებში. ეს იყო ასობით წლის წინ. ობლიეტის შემზარავი მხარე მხოლოდ შიმშილის, ტანჯვის ან სიკვდილის შესაძლებლობა არ არის. უფრო შემზარავია ის კონცეფცია, რაც მის უკან დგას. იდეა, რომ არსებობს ადგილები, რომლებიც სპეციალურად შექმნილია იმისთვის, რომ ადამიანი სამყარო თვალთახედვიდან გაქრეს. მან ედინბურგის ქვეშ ბოქლომით ჩაკეტა სარდაფები. 1985 წელს ედინბურგში ერთმა რაგბის მოთამაშემ შემთხვევით დაანგრია ძველი კედელი და ჩავარდა ბნელ სივრცეში ქალაქის ქვეშ. მან რაც აღმოაჩინა, უბრალო სარდაფი არ იყო. ეს იყო ოთახების ფართო ქსელი, რომელიც საუთ ბრიჯის ქვეშ იმალებოდა და თითქმის 1 საუკუნე იყო დავიწყებული. მეტი ვიდრე 120 ვოლტი იქნა აღმოჩენილი. თავდაპირველად ისინი გამოიყენებოდა სახელოსნოებად, საწყობებად და სავაჭრო ადგილებად. მაგრამ დროის გასვლასთან ერთად ხიდის ზემოდან წყლის ჟონვა დაიწყო. მეწარმეებმა ეს ადგილი დატოვეს. ისინი ედინბურგის ყველაზე ღარიბმა მცხოვრებლებმა ჩაანაცვლეს. უსახკარო მიგრანტებმა, ოჯახებმა, რომლებსაც სახლის დაქირავების საშუალება არ ჰქონდათ. ადამიანებმა, რომლებსაც სხვადან წასასვლელი არ ჰქონდათ. სარდაფებში თითქმის არ იყო მზის სინათლე, არ იყო სათანადო ვენტილაცია და სანიტარია. დაავადება, სიღარიბე და სასოწარკვეთა მათი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი გახდა. როცა ქალაქმა საბოლოოდ დახურა შესასვლელები, მე-19 საუკუნეში მთელი ადგილი მელნელა დავიწყებას მიეცა.
100 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ედინბურგის უმეტესმა მცხოვრებმა არც კი იცოდა, რომ მათი ფეხქვეშ ოდესღაც მთელი საზოგადოება ცხოვრობდა და იტანჯებოდა. როდესაც სარდაფები ხელახლა გაიხსნა, არქეოლოგებმა აღმოაჩინეს ნივთები, ტანსაცმლის ნაჯრები, ცხოველების ძვლები, ჩურჭელი და სხვა კვალი იმ ადამიანებისა, რომლებიც ოდესღაც იქ ცხოვრობდნენ. დღეს ეს ადგილი პოპულარული ტურისტული ღირსშესანიშნაობაა და ხშირად ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მოჩვენებებით სავსე ადგილად შოტლანდიაში. მაგრამ ამბის ნამდვილი შემაძრწუნებელი ნაწილი არა მოჩვენებებია, არამედ ის სიმართლე, რომ ოდესღაც ადამიანები ცხოვრობდნენ, იტანჯებოდნენ და კვდებოდნენ ქალაქის ქვეშ და თითქმის მთლიანად წაიშალნენ ისტორიის მეხსიერებიდან. შუა საუკუნეების საკანალიზაციო ორმოების არქეოლოგია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაციის წყაროა იმაზე, თუ როგორი იყო ნამდვილი ცხოვრება შუა საუკუნეებში. ეს ინფორმაცია არ გვხვდება არც ციხესიმაგრეებში, არც ეკლესიებში და არც ძველ წიგნებში, არამედ ძველ კანალიზაციებსა და ნარჩენების ორმოებში. შეიძლება ეს სასიამოვნო წარმოსადგენი არ იყოს, მაგრამ არქეოლოგებისთვის შუა საუკუნეების საკანალიზაციო ორმოები ან ლატრინები დროის კაფსულას გავს, სადაც ყოველდღიური ცხოვრების კვალი ინახება. როდესაც ორგანული ნივთიერებები ხდება ჰერმეტულად დახურულ ორმოში, სადაც ჟანგბადი არ არის, ისინი მაშინვე აროპება. ამის ნაცვლად ისინი შეიძლება ასობით წლის განმავლობაში შენახული დარჩეს. ამიტომაც აღმოაჩინეს მკვლევარებმა ხილის თესლები, მტვერი, ცხოველის კანი, ქსოვილი, ფეხსაცმელი და თუნდაც პარაზიტები, რომლებიც ოდესღაც ადამიანის სხეულში ცხოვრობდნენ. იორკში, ინგლისში აღმოაჩინეს უძველესი ადამიანის განავალი, რომელიც შეიცავდა მრგვალჭიის, წყეპლაჭიის და სხვა პარაზიტების კვერცხებს. ამა ნაჩვენა, რომ შუა საუკუნეებში ნაწლავური ინფექციები ფართოდ იყო გავრცელებული. გერმანიაში ერთ საკანალიზაციო ორმოში 30,000-ზე მეტი ალუბლის კურკა აღმოაჩინეს. პარიზში კი აღმოაჩინეს ყურძნისა და ღვინის კვალი, რაც ადასტურებს თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ღვინო მათი კვებისთვის. იმ დროს, როცა უმეტესად წყლის დალევა უსაფრთხო არ იყო, ძველი კანალიზაციის შესწავლა სულაც არ იყო გლამურული. მაგრამ არის ერთი რამ, რაც ბევრ ძველ დოკუმენტს არ შეუძლია. ის არ იტყუება. იმ დროს ქრონიკები ძირითადად მეფეებს, ომებსა და რელიგიას ეხებოდა. მაგრამ კანალიზაციის რჩები გვიჩვენებს, რა სჭამდნენ ჩვეულებრივი ადამიანები, რა დაავადებები ჰქონდათ და როგორ ცხოვრობდნენ ყოველდღიურად. ლონდონის ჭირის ორმოები 2013 წელს, როდესაც ლონდონში ახალ მიწისქვეშ რკინიგზას აშენებდნენ, მუშებმა ლივერპულის ქუჩის ქვეშ ადამიანის ძვლები აღმოაჩინეს. და ეს მხოლოდ ერთი ან ორი კი არა, არამედ ასობით იყო. როდესაც გათხრები გაგრძელდა, აღმოაჩინეს, რომ ისინი ჭირის ეპოქის უზარმაზარ მასობრივ სამარხს წააწყდნენ. თანამედროვე ქალაქის ქვეშ განისვენებენ შავი ჭირის. ჩარტერჰაუს სკვერში არქეოლოგებმა აღმოაჩინეს დიდი ხნის დაკარგული საგანგებო სასაფლაო, რომელიც შავი ჭირის ეპოქაში გაიხსნა. დნმ-ის ტესტირების საშუალებით, რომელიც ჩატარდა ჩონჩხების კბილებზე, მეცნიერებმა დაადასტურეს ჭირის გამომწვევი ბაქტერიის არსებობა. ეს იგივე დაავადებაა, რომელმაც ევროპაში მოსახლეობის დაახლოებით 30-დან 60%-მდე იმსხვერპლა. ასევე ძვლების ანალიზმა აჩვენა, თუ სად გაიზარდნენ ეს ადამიანები. რა სჭამდნენ ახალგაზრდობაში და რა სახის სამუშაოს ასრულებდნენ სიკვდილამდე. მათგან ბევრი ლონდონში არ დაბადებულა. ისინი იყვნენ მუშები და მიგრანტები, რომლებიც ქალაქში სამუშაოს საძებნელად ჩავიდნენ. იყო ბავშვები, ღარიბები, ადამიანები, რომლებიც ძალიან სწრაფად გარდაიცვალნენ. რის გამოც მასობრივი დაკრძალვა გახდა საჭირო. ცხედრები სწორად არ იყო განლაგებული. ამის ნაცვლად ისინი ერთმანეთზე ეწყობოდნენ საფლავებში, რაც ამტკიცებს, თუ რამდენად მძიმე იყო ქალაქისთვის გადატანილი კატასტროფა. საერთო ჯამში პროექტის სხვადასხვა ნაწილში 3000-ზე მეტი სამარხი იქნა აღმოჩენილი. 600 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ეს ადამიანები დამარხული იყვნენ ქუჩებისა და მატარებლის სადგურების ქვეშ. და როდესაც ისინი ხელახლა აღმოაჩინეს, თანამედროვე ლონდონს პირდაპირ კავშირი გაუჩნდა კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პანდემიასთან. საფლავში მყოფი ადამიანები არც მეფეები იყვნენ და არც არისტოკრატები. ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ, რომლებიც კრიზისის დროს დაიღუპნენ. კრიზისის, რომელმაც მთელი ევროპა შეცვალა. რიჩარდ მესამე აღმოაჩინეს ავტოსადგომის ქვეშ 2012 წლის აგვისტოში. ლესტერის არქეოლოგებმა გათხრები დაიწყეს უბრალო ავტოსადგომზე. ისინი საგანძურს არ ეძებდნენ. ისინი არც უძველეს ტაძარს ეძებდნენ. ისინი ეძებდნენ მეფის სამარეს, რომელიც 5 საუკუნის განმავლობაში დაკარგული იყო. რიჩარდ 18, ინგლისის უკანასკნელი მეფე, რომელიც ბრძოლის ველზე დაიღუპა. ის მოკლეს ბოსვორტის ბრძოლაში 1485 წელს, ბრძოლაში, რომელმაც დაასრულა ვარდების ომი და გზა გაუხსნა იუდორთა დინასტიის აღზევებას. მისი გარდაცვალების შემდეგ იგი დაკრძალეს ლესტერის მონასტერში.
თუმცა, როდესაც მონასტერი რამდენიმე ათწლეულის შემდეგ დაანგრიეს, მისი საფლავის მდებარეობა საბოლოოდ დაიკარგა. 527 წლის განმავლობაში არავის იცოდა, სად იყო იგი დაკრძალული. პარტინგზე გათხრების პირველივე დღეს არქეოლოგებმა ჩონჩხი აღმოაჩინეს. სხეული დაფლული იყო არაღრმა და ვიწრო სამარხში. მისი ხერხემალი აშკარად სკოლიოზით იყო დამახასიათებელი. მდგომარეობა, რაც რიჩარდ მესამის შესახებ ისტორიულ აღწერებს შეესაბამებოდა. ასევე თავის ქალაზე მრავალი ჭრილობა იყო, რომლებიც შუა საუკუნეების ომებში გამოყენებული იარაღით იყო მიყენებული. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება დნმ-დან მივიღეთ. მეცნიერებმა შეადარეს გენეტიკური მასალა ჩონჩხიდან რიჩარდ III და ძმის ცოცხალი შთამომავლის დნმ-ს. დამთხოვა დაფიქსირდა. ფრთხილი გამოკვლევის შემდეგ ოფიციალურად დადასტურდა, რომ ჩონჩხი რიჩარდ III-ს ეკუთვნოდა. ეს თანამედროვე არქეოლოგიის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეული აღმოჩენაა. საუკუნეების განმავლობაში რიჩარდ ჰარის სახე პროპაგანდამ და ამბებმა ჩამოაყალიბა. განსაკუთრებით უილიამ შექსპირის პიესამ, რომელმაც იგი დამახინჯებულ მდგომარეობაში წარმოაჩინა. თუმცა მეცნიერებამ აჩვენა, რომ ამ ამბის ბევრი ნაწილი გადაჭარბებულია ან არასწორია. უფრო გასაოცარი დეტალი ისაა, რომ სადგომის ადგილს, სადაც იგი იპოვეს, R-100 ეწერა. ეს მეფისთვის არ იყო განკუთვნილი. უბრალოდ დამთხოვაა, რომ ეს ნიშნავს რეზერვს. ბევრი ათწლეულის განმავლობაში ათასობით ადამიანი აყენებდა თავის მანქანას ინგლისის დაკარგული მეფის საფლავზე. ისე რომ ამის შესახებ არაფერი იცოდა. 2015 წელს რიჩარდ III ხელახლა დაკრძალეს ლესტერის საკათედრო ტაძარში. ცერემონიას უამრავი ადამიანი ესწრებოდა. 500 წელზე მეტი დაკარგვის შემდეგ მეფე, რომელიც ოდესღაც ისტორიამ დაივიწყა, საბოლოოდ კვლავ იპოვეს და დასრულდა თანამედროვე ეპოქის ერთ-ერთი უდიდესი არქეოლოგიური საიდუმლოება. და აქ მთავრდება ჩვენი მოგზაურობა შუა საუკუნეების ერთ-ერთ ყველაზე შემაძრწუნებელ აღმოჩენებთან. და როდესაც ისინი გაიხსნა, მოგვცა უნიკალური შესაძლებლობა. კვლავ მოვისმინოთ იმ ადამიანების ხმები, რომლებიც დიდი ხანია ისტორიაში დაკარგულნი არიან.